ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფას რადიო მსვენელებმა. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთ ტალღაზე FM 102.4, 240 91 92 240 92 92. მოგვისმინეთ და დაგვირეკეთ. ძვირფას რადიო მსვენელებო, დღეს სტუმარს წარგედგენთ კანის და მენსნეულებათა ეროვნული ცენტრის ექიმი, დერმატოვენეროლოგი, ანდროლოგი, ფსიქოთერაპევტი, ფსიქოსექსოლოგი ყავს სტუმრად და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრ თემაში ვეხებით, ძალიან საინტერესო მიმართულებებით, რაღა თქმა უნდა, და ვისაუბრებთ ვენერიულ სნეულებებზე, ძირითადად გავრცელებულზე, ყველაზე უფრო აქტუალურზე, მათი დიაგნოსტიკის და მკურნალობის თანამედროვე მეთოდებზე. მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობა. ეს გახლავთ ბატონი იოსებ შურღაია, უკვე წარგედგინეთ მისი რეგალიები და მე ვფიქრობ ჯერ დაავადებებზე ვისაუბროთ ბატონო სოსო და მე აუცილებლად უნდა შევეხოთ თქვენს აი ამ კიდე თან გუშინ გაფორდეთ ხო, როგორც ფსიქონევროლოგი, ფსიქოსექსოლოგი, ფსიქოთერაპევტი, ფსიქოსექსოლოგი გუშინ მოხდა უკვე ოფიციალურად თქვენი გაფორმება კლინიკაში, რაც მე ძალიან მახარებს და მეც მაინტერესებს თქვენი მუშაობის სპეციფიკა მიმართულებით, ხო თამაზე ოდნა მოგვიანებით ხო? თავიდან ჯობს რომ ვისაუბროთ გავრცელებულ დაავადებებზე და ყველაზე უფრო საინტერესო ალბათ ჩვენი რადიო მსმენელებისთვის მაინც უნდა იყოს ათაშანგი, ანუ სიფილისი, რომ ზუსტად გაიგონ ჩვენ რადიო მსმენელებმა, რაზე ვსაუბრობთ და მე მაინტერესებს ცოტა ისტორიასაც შევეხოთ ამ დაავადებისა. უყვართ ჩვენს მსმენელებს ისტორიის მოსმენაც. მე როგორი მდგომარეობა იყო დაუშვათ ბოლო პერიოდის, ბოლო 10 წლეულების განმავლობაში, როდის იყო პიკი დაავადების გავრცელებისა, იყო თუ არა ცოტა უფრო უკეთესი მდგომარეობა, რა მდგომარეობა დღეს? ეს ძალიან საინტერესოა და მე უკვე თვითონ დაავადებაზეც ვისაუბროთ. კი ბატონო. ათაშანგზე შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის უძველესი დაავადება. არსებობს სხვადასხვა ვერსიები ამ დაავადების წარმოშობის შესახებ. ერთ-ერთი ვერსიით ეგ დაავადება ევროპაში შემოიტანეს ქრისტოფორე კოლუმბის მეზღვაურებმა. იქაური ინდიელი მოსახლეობას ან კონტაქტის შემდეგ. მეორე ვერსიით ითვლება, რომ ეგ დაავადება არსებობდა ძველი რომის პერიოდში, იმიტომ რომ ეგ იმ პარაცელს აქვს აღწერილი ამ დაავადების და მახასიათებელი სიმპტომატიკა. ასე თუ ისე ეს ორი შემთხვევაში ესე ეგ დაავადება ევროპაში იყო ძალიან გავრცელებული და საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეუქმნა, უქმნიდა კაცობრიობას მრავალი საუკუნეების განმავლობაში. ამ დაავადებით გარდაიცვალნენ ასეთი ცნობილი მოღვაწეები, როგორც იყო გიდე მოპასანი, სტენდალი. ეგ დაავადება სჭირდა როც თაკა კამდე იმალებოდა საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ მე დამჟღავდა ნეიროლიუესით, ანუ ნეიროსილფიდისით გარდაიცვალა ლენინი. აა და საკმაოდ მრავალ საზოგადოებრივ მოღვაწეს ჰქონდა ეს დაავადება, იმიტომ რომ არ არსებობდა რეალისტური მკურნალობის მეთოდები. დიაგნოსტიკით დავიწყოთ, არ დიაგნოსტიკისაც მკურნალობის, რაც საბედნიეროდ დღეს ასე არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა თქვენ მეუბნებოდით, რომ საკმაოდ გავრცელებული არის და მოდით დღევანდელ გავრცელებაზე ვთქვათ რა რა არის. დღესდღეობით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი უშოთ ჩვენ ქვეყნის მოსახლეობა დგას საკმაოდ დიდი საშიშროების წინ, რადგანაც ეს დაავადება საქართველოში უკანასკნელი 5 წლის მანძილზე არის ძალიან გავრცელებული, თითქმის ეპიდემიის სახე მიიღო. ჩვენი კლინიკა კანისა და მენსნეულებათა ეროვნული ცენტრი არის საექსპერტო კლინიკა სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებს, როცა ეხება პრობლემა. ანუ საბოლოო პასუხს, საბოლოო დასკვნას აკეთებს ჩვენი კლინიკა.
ანუ ჩვენ ვართ სპეციალიზირებული სტაციონარი, სადაც იგზავნებიან სხვადასხვა კლინიკებიდან, როცა არის ეჭვი რაიმე სქესობრივ გზით გადამდებ დაავადებაზე, განსაკუთრებით ათაშენგზე. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად მოდიან ხოლმე მომგმართავენ პაციენტები, რომელთაც უკეთდებათ საოპერაციო საოპერაციო გამოკვლევები და წინასწარ საოპერაციო გამოკვლევების შედეგად ამ პაციენტებს სრულიად შემთხვევით აღმოაჩნდათ ათაშანგი. საიდან? ძალიან ხშირად ეს არის თითქმის 70-75 წლის ხანდაზმული პაციენტები. კი ბატონო, მეწყულია გეთანხმებით, ხანდაზმული პაციენტი, რომელსაც აი საკმაოდ ხშირად არის ხოლმე, რომ საი კორონა უშუნტირებაზე შეყავთ პაციენტი, წინა საოპერაციო გამოკვლევა არის და აღმოჩნდა, რომ ათაშანგი და ოჯახში არის ტრაგედია. ხა ბაბუას ან ბებიას საიდან უნდა კონდეს ათაშანგი? განსაკუთრებით ბებია. ანუ ძალიან გავრცელებული ფარული ათაშანგი, რომელიც არანაირად სიმპტომატიურად არ იჩენს თავს და სრულიად შემთხვევით გამოკვლევების დროს შეიძლება აღმოაჩინოს და ფიქსირდება გამოკვლევების წინა რაიმე წინა სამედიცინო მანიპულაციის გამოკვლევების დროს. დიახ. და ის, რომ მე მინდა ვთქვა, როგორც დადებითი მოვლენა, როცა ყველა წინა საოპერაციო კვლევის დროს აუცილებელი არის ვირუსული კვლევის ჩატარება და ეს ყველა კლინიკაში ტარდება. ჯობს იცოდე რასთან გაგსაქმე, ვიდრე დაუშვათ როგორც არ გაწუხებდა ათწლეულების განმავლობაში, ისე არ ქონდეს წარმოდგენა, რომ რა ხდება ორგანიზმში ხომ. და ჩვენთანაც გეთანხმებით არაერთი გამოვლენა, თუმცა მინდა გითხრათ ბატონოს ესო, რომ ისეთი შემთხვევაც ბევრი ყოფილა, რომ იმ ტესტებით, რომელიც აუცილებელია წინა საოპერაციო კვლევის დროს, დადებითი პასუხი მოსულა, მაგრამ მერე უკვე სპეციალიზებულ კლინიკაში წასული პაციენტი მოსულა უარყოფითი პასუხით. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? ესე იგი, როგორც წესი, არაპროფილულ კლინიკებში გამოკვლევა მიმდინარეობს სწრაფი ტესტებით, რომლებიც საკმაოდ ხშირად იძლევიან ცრუ დადებით პასუხს. ამიტომ შემიძლია მიმართო მოსახლეობას, რომ ნუ შეგეშინდებათ, რომ იმ შემთხვევაში თუ აღმოგაჩნდათ სწრაფი ტესტი დადებითი პასუხი, იმიტომ რომ მე გარნიშნავს საბოლოო პასუხს. მობრძანდით ჩვენს დაწესებულებაში, კანისა და მეცნიერებათა ეროვნული ცენტრი, მან ჩატარდება დეტალური სრული გამოკვლევა და მერე უკვე მერე დადგინდება, არის თუ არა საბოლოოდ ეს დიაგნოზი, ანუ ათაშანგი. იმიტომ საკმაოდ ხშირად იყო ხოლმე, რომ მოგმართეს ეჭვით ათაშანგზე და აღმოჩნდა, რომ არ დადასტურებული. დადასტურებული არ არის. ძალიან გახარებული. და როგორ იყო ესეთ, აი ოჯახში, აი დიდი ტრაგედიის შემდეგ წარმოგიდგენთ, ხა ერთი დღით ადრე რომ გამოიყურებენ ადამიანს, აღმოჩნდება, რომ ოჯახის წევრს აქვს ათაშანგი, უძილო ღამე აქვს თელ ოჯახს და მერე მეორე დღეს. ნამდვილად ასეა. მეც ხონია ასეთი შემთხვევა და მეორე დღეს მას ქალბატონმა როცა ცნობა მოიტანა, რომ არ ჰქონდა, ჯერ ესეთი ძალიან გაბრაზებული იყო, რას ქვია, მითხარითო და ხა ჩვენ რა უნდა გვექნა ჩვენ აუხსენ. ასეთი მდგომარეობა, რომ შესაძლებელია ეს არ ყოფილიყო დადასტურებული და მე პირადად ძალიან გამახადა, მაგრამ თვითონ იმდენად იყო უკვე შოკირებული, რომ სიხარულის გასცის უნარიც აღარ ქონდა, რომ არ დადასტურდა ეს ყველაფერი. ხშირად, უფრო ხშირად, რა თქმა უნდა. და ვინაიდან სანამ ჩვენ თვითონ დაავადების გამოვლენაზე ვისაუბრებთ, მაინც თქვენ ვიზანეთ, რომ ძალიან გავრცელებული, უბრალოდ დაგვიანებული შემთხვევების გამოვლენა, ეს კი ეს სხვა მომენტია, მაგრამ ახალგაზრდებში გავრცელებას ახალგაზრდებში გავრცელებას ისეთ რა არის, ახლა დღეს საქართველოში შეიძლება ასე ბჭკალებში ვთქვათ, მიმდინარეობს სექსუალური რევოლუცია. ის რაც ხდებოდა ამერიკაში, ესე თქვა, ან ევროპის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში 50-იან 60-იან წლებში, 60-იან წლებში. ანუ ჩვენი მოსახლეობა საკმაოდ აქტიურ სქესობრივ ცხოვრებას ეწევა და ნაკლებად არის გათვითცნობიერებული თავის დაცვის მეთოდებში. და შესაბამისად ვენერიული დაავადების, სქესობრივ გზით გადამდებარე დაავადების სწრაფად ვითარდებიან ჩვენს პოპულაციაში, რომელიც არც თუ ისე დიდია.
ამიტომ საჭირო არის აქტიური გამანათლებელი მუშაობა მოსახლეობასთან. ჩათვალეთ რომ ეს გადაცემაც აი სწორედ ამ მემართულებას ემსახურება ხო ბრთელია. და ვინც ვისმენს ახალგაზრდა არ ვიცი რამდენი პროცენტი, მაგრამ საშუალო ასაკი და ხანდაზმულები ძალიან აქტიურად გვისმენენ, მათ შეუძლიათ ეს ინფორმაცია რომელსაც მიიღებენ თავის ოჯახის წევრებს გადასცენ. მთავარია რომ დაიჯერონ ახალგაზრდა, უბრალოდ მათ იციან, მაგრამ შეიძლება ახალგაზრდა მაინც ისეთი რამ არის, რომ ყოველთვის გონია, რომ ის ვიღაცა სხვას დაემართება და შენ არა. მაგრამ ვენერი და საიდან უნდა მქონდეს მე რატომ კი? ეს ისეთი ვერაგი დაავადება, რომ შეიძლება ყოველას კონდეს და ჯობია. დაცული არავინ არ არის ნამდვილად. არავით ხო, ჯობია თავიდანვე იცოდე, წარმოდგენა კონდეს დაავადებაზე და პირველი ნიშნებისთანავე მიმართო სპეციალისტს, რათა მე არ მივიღოთ ძალიან ძიმე გართულებები და ამ გართულებებზე ჩვენ ვისაუბროთ, მაგრამ პირველი ნიშნები უფრო საინტერესოა ამ შემთხვევაში. ისე პირველი ნიშნები როგორც იგი ყველაზე პოპულარული ნიშანი არის წყლოვანი წარმონაქმნი, ანუ წყლული, რომელსაც ეძახიან შანკს. მის აღმოჩენის შემთხვევაში პაციენტმა დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს სპეციალიზირებულ დაწესებულებას. Ну, конкретно დაწესებულს ას არის ვენეროლოგიის ექიმი ვენეროლოგი. კი ბატონო. Ну, вообще, то, что я хотел. Доктор Сканиса და ვენეროლოგია და ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი, მე ჩვენ ჩვენს დაწესებულებას რეკომენდაციას ვაძებ ჩემს დაწესებულებას. მაგრამ მე ვიტყოდი რომ ნებისმიერ დაწესებულებაში ოღონდ გაამახვილოს ყურადღება და ოღონდ მოხვდეს სპეციალისტთან, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნებისმიერი წარმონაქმნი რომელიც სასქესო ორგანოებზე გაჩნდება, მე ასე ვთვლი რომ ის მან არის რომ არიცოდეს შანკრი რა არის და ზოგადად როგორ გამოიყურება უცხო წარმონაქმნი გაჩნდა რომელიც წარმონაქმნია და დისკომფორტს იწევს. იწევს დისკომფორტს და აუცილებლად არის საჭირო რომ ადამიანმა მიმართოს ექიმს და არ აი ეს რა გამივლის ამ გამივლის ან თავისი ადგილობრივი მეთოდებით რაღაცა ვიღაცის რჩევი და ასე შემდეგ გამივლის აი დრო გავავნახოთ მე შეიძლება ის რა არის ეგ გამოვლენა შეიძლება კონდეს ადამიანს 2-3 კვირის მანძილზე ისიც არ და მე ხრება აი თურმე გამიერა და ყველა ვინერვიული და მე უკვე ორგანიზმში აკეთებს ამის საქმეს მომათალია ყველა ვინერვიული და არ ღირდა საპანიკოც ამერიო კიდე კიდე არ წავედი ხო? კიდე კიდე არ წავედი. კარგით. ჯობია მივიდეს სპეციალისტთან და რა შეიძლება დავუშვათ აი ჩვენ თქვით რომ გართულებები შეიძლება ბევრი მოხდეს და როგორი გართულებები შეიძლება იყოს მომავალში გვიან გამოვლენებს ან დავუშვათ სხვა ორგანოების ხრევ თუ შეიძლება ვთქვათ. ათაშენგი ეს არის დაავადება რომელიც აზიანებს აბსოლუტურად ყველა სისტემას. გულ-სისხლძარღვთა სისტემა, კუჭ-ნაწლავი, ნერვული სისტემა тема сахсрома ყველაფერი აბსოლუტურად ეს არის დაავადება რომელიც ეხება ყველა სისტემას დიახ, საკმაოდ ვერაგი და როგორც თქვით, ისეთი მძიმე დაავადება, ოღონდ საბედნიეროდ დღეს მისი განკურნება შეიძლება მთავარი დიაგნოზი დაისას. და განკურნების რა მეთოდები ხა წავლებს არ დავასახელეთ, მაგრამ არის მედიკამენტოზური თერაპია, ხო? როგორც ვიცით და არსებობს ხო? ადრე იყო ძალიან განხანგრძლივებული და ეხლა ძალიან მოკლედროს შეხდება, ხო? დიახ. ეხლა ერთი კურნალობა მოგაგზავნება დაახლოებით 1 თვის მანძილზე. დიახ. და შემდეგ ма ერთი წლის მანძილზე პაციენტი იმხობება დაკვირვების ქვეშ. დიახ. მოდი საკონტროლო გამოკვლევებს. კი ბატონო. შემდეგ ამ წლის მანძილზე გამოკვლევებს ვაჯამებთ და იმ შემთხვევაში თუ ტიტრი არის დაწეული მინიმუმამდე პაციენტი ითვლება გამოჯანმრთელებულად და მან შეუძლია დაგეგმოს ოჯახი და ყველაი ცხოვრ ჩეულებრივი ცხოვრებით მთელი დარჩენილი ცხოვრება. ოღონდ უკვე ექნება უნარჩვევები იმისა, როგორ დაიცვას თავი და ისევ რამე შარში არ მოხვდეს, მაგრამ თუ გნებავთ კიდევ რამე ბძანეთ ამ ათაშანგზე და მერე გადავიდეთ სხვა დაავადებებსაც. მე მინდა თქვა რომ ესე იგი 90-იან წლებში ამ დაავადებამ საკმაოდ იმრავლა. შემდეგ 2000-იანებში უფრო ვიცით რა არის მოსახლეობის მომართვიანობა ალბათ უფრო მაღალი იყო და ამიტომ დაიწია თითქმის მინიმუმამდე, მაგრამ უკანასკნელი 5 წლის მანძილზე ისევ მომრავლდა. მომრავლდა ძალიან. დიახ. ძალიან დიდი მომრავლდა, ნუ ვლინდება დღეს აი ეგ დაავადება.
კარგით. Да, თავარი სათქმელი რაც არის რომ ახალგაზრდებს მიმართავ ეს არის თავდაცვის საშუალებები რომ უნდა გამოიყენონ მაქსიმალურად და იყვნენ კონტროლის ქვეშ თავად მიმართონ და უშოთ ნებისმიერი საეჭო რაღაც წარმონაქმნის შემთხვევაში მიმართონ ექიმ ვენეროლოგს. ახლა კიდევ გვაქვს ძალიან ესეთი გავრცელებული დაავადება გონორეა, ქლამიდიოზი ამას შორის რომელს გამოყოფთით თქვენ? დღესდღეობით სტატისტიკური მონაცემების მიხედვით მე ვიტყვი რომ ქლამიდიოზი გაცილებით უფრო გავრცელებული დაავადებაა. თუმცა გონორეა საკმაოდ აქტიურად გვხვდება. ქლამიდიოზი გავრცელებულია რატომ შემდეგ და რატომ? გონორეა როგორც ეგეთი თავს უფრო იულენს მკაფიოდ გამოხატული სიმპტომატიკით. თუ ისე თქმა უნდა ქრონიკული არ არის. ქლამიდია როგორც წესი მიმდინარეობს უსიმპტომოდ. ქლამიდიოზის გამოვლენა ხდება, როცა ადამიანი მოგმართა სხვადასხვა მიზეზების გამო, იმიტომ ქლამიდია როგორც ეგეთი არ იწვევს არ აწუხებს ადამიანს არანაირად. კარგით, ახლა უნდა მოგვიანებით ქლამიდიოზე გავაგრძელოთ, უბრალოდ მსვენელი გველოდება და კითხვას მოусმინოთ. კარგით, ბატონო სასო. გისმენთ. დიახ, მოგესალმებით. მაგ დაავადების შემდეგ შესახებ ალბათ სიყმაწვილეში მაქვს საკითხული ნინოშვილის უცნაური სენი მგონი. მანდი იყო აღწერილი. მაგრამ თქვენ ბრძანეთ რომ აი ბატონს თუ პაციენტს რომელიც სხვა ოპერაციას იკეთებდა მას აღმოაჩნდა, მაგრამ ეს ხო გადამდებია და ოჯახის წევრებს რა ესე იგი რა მოხდა, როგორ იყო ისე ინდივიდუალურად იზოლირებული, რომ ამ გადაინტერესებთ ხო? კიდევ ახლა ამას იმიტომ ვრეკა მე რომ თქვენ თქვით რომ ყველა როსმენს რადიოს და ჩვენ სირკვი მყოფ ზოგიერთ ოჯახს ეს შეიძლება გადავცეთ და ჩვეულებრივი რა ჩვეულებრივად აი პაციენტი მიდის და ზოგად ანალიზს იკეთებს პოლიკლინიკაში. აი ეს ზოგადი ანალიზის დროს აღმოაჩნდება თუ კი ბატონო თუ პრევენციისათვის სპეციალიზირებულში უნდა წავიდეს, თუ მაგალითად აქვს ამაზე ეჭვი რაღაც კონტაქტის გამო. და ჩვეულებრივ ცხოვრებაში რა თვისება აქვს დაუშვათ იმ ბუშტუკების გარდა და მე მაინც იმ პაციენტზე რომ ამდენი წლის იყო და ვერ გაიგო რა მოხდა ასეთი. კარგი, კი ბატონო, დაუბრუნდეთ ესე ამ კითხვას და მადლობა გიხდით ხა ბატონო, ძალიან აქტუალური შეკითხვები გასაოცარ შეგვიძლია. ყველა შემადგენელი ამ კითხვის ადგილზე. პირველი დავიწყოთ იმით, რომ ოჯახის წევრებისთვის საშიშროება სასახება. რაც სხვათა შორის ძალიან აქტუალურია, რა კუთხით, აი როცა პაციენტს აღმოაჩნდება, ყველა ოჯახის წევრი ვარდება პანიკაში, ვაიმე მე ხო არ ხო არ გადმოგდო ხო. ისეთ რა არის, იმ შემთხვევაში თუ პაციენტი არის დაავადებული აქტიური ათაშანგით. ანუ მე რაღაც გულს მას გამოხატული აქვს სიმპტომატიკა. საყოფაცხოვრებო გადადების ალბათობა არის, მაგრამ ძალიან დაბალი, ისიც ძალიან დაბალი. და ფარულ ათაშანგზე რომელსაც მე ვისაუბრე, ანუ ეს ფორმა თვითონ ფარული ათაშანგი, ანუ ლატენტური ათაშანგი, ეს საკმაოდ გავრცელებულია, მაგრამ ხასიათდება იმითი, რომ კონტაქტური არ არის. ანუ ოჯახის წევრებისთვის ეგეთი ადამიანი საშიშროებას არ წარმოადგენს, იმიტომ აი რამდენი გამოკვლევა გვაქვს ჩატარებული ბული ჩვენს დაწესებულებაში ოჯახის წევრები რომ გაიგებდნენ რომ აი ვინმეს აღმოაჩდა თვითონაც გამოთქვეს სურვილი გამოკვლევის, მაგრამ როგორც წესი არავის არ ქონდა ხო? დიახ, კი ბატონო. აი ეს რომ როგორც ეგეთი აი ეს შემთხვევა რომელიც მე დავასახელე, ანუ წინა საოპერაციო, წინა რაიმე სამედიცინო манипуляციის გამოკვლევის შემთხვევაში დადგენილი ათაშანგი ფარული ფორმით. აა ოჯახის წევრების საშიშროებას არ წარმოადგენს. კარგით. აი ქალბატონო კიდე ძალიან საინტერესო დასვა საკითხი მოშეძახებ, ხო? აი ზოგადი გამოკვლევის როცა იცით რა, ზოგადი გამოკვლევის დროს ეგ დაავადება არ ფიქსირდება, რადგანაც მაგას საჭიროა სპეციფიკური ტესტები. დიახ, დიახ. იმ შემთხვევაში თუ ეს იქნება პოლიკლინიკა თუ რაიმე სამედიცინო დაწესებულება, თუნდაც სწრაფი ტესტი არსებობს და მაგას თუ ჩაუტარებენ, მაშინ კი ეს ანი გაჩდება მე რეალურად. მაშინ კი, მაგრამ ესეთ რა არის, როგორც ეგეთი, თუნდაც ეს სწრაფი ტესტი, ხო, ეს არის ათაშანგზე გამოკვლევა. და პაციენტს აყენებენ საქმის კურსში, რომ ათაშანგზე ვიკვლევთ. როგორც ეგეთი პოლიკლინიკაში მისულ ადამიანს ეკმო გონდა საკმაოდ დანიშვეთია, რომ ჩეულებრივ კვლევებში ასეთი რამ არ ხდებოდა, არჩეთის და არც გამომჟღავდება ხომ მართალია, მე თვითონ ეს თუ ფარული მაქვს ხო? ჩეულებრივ
შემთხვევაში თუ ეს სპეციალური რეაქცია არის, არ გამომშხადება. არ გამომშხადება, იმიტომ რომ აქ იმიტომაც ეგზამნება. ხო, წინასწარი მონაცემის მიხედვით იმიტომაც ეგზამნება სპეციალიზებულ კლინიკაში, რომ იქ სპეციალურ ის ტესტებია, რომელიც ამ დაავადებას ადასტურებს, ანუ არ ყოფს. გისმენთ ქალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. გესალმებით. იცით რა, ძალიან გთხოვთ, რომ ჩამოგვიყალიბეთ ქომოზია და გონორია რა დაავადებები და რა სიმპტომები აქვს. კლამიდიოზი და გონორეა გაინტერესებთ ხო? კი, კი, კი ბატონო, და კიდევ ერთი მსმენელი ყავს, თუ არ ვცდები, გისმენთ? არა, კარგით. აი ჩვენ ზუსტად კლამიდიოზე საუბრობდით და გამოგძელოთ მას შესაძლოა და გონორეაზეც კი ბატონო შევა. ანუ ესეც რა არის, როგორც თქვი, კლამიდიოს არ ახასიათებს გამოხატული სიმპტომატიკა. ის მიმდინარეობს ორგანიზმში ფარულად და ძირითადად იჩენს თავს მეორადი გართულებების სახით. აი ძალიან ხშირად შეფოთაშორის მოგმართავენ წვილები. ა მეორადი უნაყოფლობით, რა შეიძლება მეორადი უნაყოფლობა. როცა ანუ ორივეს აქვს რეპროდუქციულად ორივე ჯამთელია. და არანაირი ნიშანი იმისა, რომ უნაყოფო იყოს არა აქვს. არა აქვს, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო დაორსულება, ან ორსულების ბოლომდე მისვლა არ ხდება. ძირითადად კლამიდიოზის შემთხვევაში ძალიან დამახასიათებელია მესამე, მეოთხე თვეში მუცლის მოშლა, ანუ სპონტანური აბორტი. იმიტომ კლამიდიას აქვს ეგეთი მოქმედება, როგორც წესი იზრდება საშვილოსნოს კედელში და იწვევს, რომ ვითარდება, გამოყოფს ტოქსინებს, რომელიც იწვევს საშვილოსნოს კედლის აქტიურ შეკუმშვას, რაც განაყოფიერებულ იმპლანტანტს განაყოფიერებულ კვეთხუჯრეს აგდებს. იწვევს ამით მაგას ქვია სპონტანური აბორტი, ანუ მუცლის მოშლა და საკმაოდ გავრცელებულია, როცა წვილი დაავადებულია მაგ დაავადებით, კლამიდიოზთან. დიახ, კი ბატონო, და გონორეაში მაგის გარდა კიდე კლამიდიოზმა შეიძლება გამოიწვიოს მეორადი უამრავი და პრობლემები, ეს არის თვითონ პროსტატიტი, ეს არის შარდისბუშტის ანთება, ქალბატონის შეოფორიტი, ანუ ინფექცია ღებულობს აღმავალ სახეს. დიახ. აზიანებს სქესობრივ სასქესო ორგანოებს და იწვევს უკვე მაგათ მათ ანთებით რეაქციაში, იწვევს ანთებით რეაქციას და ვიკვლევთ აღმოჩნდება ეს არის კლამიდიოზი. დიახ, დიახ. და ქონია თორა შემთხვევები, რომ აი დავუშვათ უნაყოფობა კლამიდიოზის განკურნების შემდგომ უკვე უკან დაიხია უნაყოფობა და ჩაოლებრივად წარიმართა ყველაფერი წვლილებს შორის, ხო ეს ძალიან კარგი. კარგია და ამ კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ აუცილებლად უნდა, როცა რაღაცა მიზეზი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი დიაგნოსტირება წვლილებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, უნაყოფობას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ამ მიმართულებითაც კვლევა უნდა ჩატარდეს, ხო? თავისთავად. კარგით. და გონორეა. გონორეას რაც ეხება, გონორეა, რას ნიშნავს? გონო, ჩიქი, რეა, დენა. ჩიქი, დენა. ესე იგი, თვითონ და სახელი ამ დაავადების თავისთავად ზეძახის, ანუ კაფიოდ გამოხატული ჩიქდენა არის მაგ დროს, წვა, ტკივილი, სასქესო ორგანოებიდან. დიახ, რა თქმა უნდა. კიდე ქალბატონი, კიდე მამაკაცი. ეგ იგი, ანუ გონორეა როგორც წესი თუ კლასიკური გამოვლენაა, იმიტომ რომ დღეს ატიპიურმა გამოვლენამაც იმრავლა, შეიძლება იყოს ძალიან წაშლილი სიმპტომატიკა, მაგრამ კლასიკურმა გონორეამ შეუძლებელია არ შეაწუხოს ადამიანს. დიახ. და აქედან გამომდინარე გონორეის დროს მართვიანობა ექიმთან გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე კლამიდიოზის. გასაგებია, გამონადენი აწუხებს და სხვა გამოსავალი არ აქვს, უნდა მიმართოს ექიმს შესაბამისი დიაგნოსტიკის შემდგომ. აქაც აი კლამიდიოზის და გონორეის შემთხვევაში მკურნალობა, თანამედროვე მკურნალობის მხრივ როგორი მდგომარეობა არის? ამე არის სიახლეები თუ რა ხანგრძლივობა, რამდენ ხანს ჭირდება მკურნალობა, თუ შეიძლება ამას? იცით რა არის, ახლა ფორმას გააჩნია და სიმძიმეს ხო დაავადებს. მწვავე და მწვავე ფორმის დროს მკურნალობა არის ძალიან ეფექტური და ხანგრძლივობაც დაახლოებით 1 კვირა 10 დღე, მაგრამ თუ ეს ღებულობს ქრონიკულ, თუ გადადის ქრონიკულ ფორმაში, მორჩენას ძალიან რთულია და მკურნალობა შეიძლება გაგრძელდეს თვეების მანძილზე. ყველა ამ შემთხვევაში თუ არ გვაქვს დაუშვათ წვილებთან საუბარი, ოჯახის წვილთან საუბარი, მაინც ახალგაზრდა მამაკაცებს მიმართავ, ყველაზე საუკეთესო საშუალება არის, რა თქმა უნდა, პირველი ნიშნების გამო, ხო, პირველი ნიშნების გამოვლენისთანავე მიმართონ ექიმს, მაგრამ რომ არ დასჭირდეთ ექიმთან მისვლა, თავდაცვის საშუალებების გამოყენება და ეს არის კონდომები პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხო? მეთოდ ეს ახლა საფული მოდის. თავგადასავლების მოყოლები ახალგაზრდა, ჩეულებრივი ახალგაზრდა.
ხოლდება და ეგ საკმაოდ აქტუალური თემაა. კი, აქტუალური თემაა და ჩვეულებრივი მოვლენაა, ისე როგორც სხვა ქვეყნებში, ისე ჩვენ ქვეყანაშიც აქედან გამომდინარე, ურჩევთ ახალგაზრდებს ხო? შეიძლება სულ იცავდეს თავს, მაგრამ ერთმა დაუფიქრებელმა ნაბიჯმა ერთი შემთხვევა იყოს გადამწყვეტი. შედარებით ხო გადამწყვეტი ამ სიტუაციაში, თუმცა მკურნალობა თანამედროვე საკმაოდ ხშირად არის ხოლმე რომ მომართავენ ეტყვენ, აი ყოველთვის ვიცამ და იმ დღეს მაინც და მაინც რა დამემართეს. აი ნუ დაუშვებენ იმ დღეს ასეთ სიტუაციაში და შესაბამისად დაზღვეულებიც იქნებიან. მაგრამ თავარი გზავნილი ჩვენი გადათემისა ის არის რომ დაავადების გამოვლენისთანავე მიმართონ ექიმს და არ მიმართონ თვით მკურნალობას, არ გადაიყვანონ ქრონიკულ ფორმაში, ანუ ფარულ ფორმაში არ გადაიყვანონ დაავადება, რათა მერე მთელი ცხოვრების განმავლობაში არ მოხდეს დაავადების ხანგამწვავება, ხანჩაქრობა და ასე შემდგომ, ხო? კარგით. მე მგონი კიდევ ერთი მსმენელი ყავს თუ არა და მაშინ იცით რა, იმ წეღამ საუბრობდით და მე და კიდევ საკმაოდ გავრცელებულ ერთ მდგომარეობაზე ჰერპეს ინფექციაზე ვისაუბრთ, თუ შეიძლება გაქვთ ხო, ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი თემაა ხო მართალი? მაგრამ ჯერ მსმენელი ყოლია მას. გისმენთ? მინდა ერთი წუთი. დიახ ბატონო. კი ბატონო. 50 წლის წინ შევიძინე სტუდენტობის დროს. გერმანული წელი. რა არის სიყვარული? ანუ როგორ შეხვდა ბედნიერი ოჯახი. დიახ. წიგნი არის გამოშვებული 1960 წელს. დიახ. მედიცინის მეცნიერთა დოქტორის ხანს ხამ ხოფანისა და ფსიქოლოგ პეტერ კლენის წიგნი. გულშელის სიყვარულის წიგნი სიყვარულზე. წიგნი შედგება ორი ნაწილისაგან. პირველი ნაწილი გვამცნობს სიყვარულის მეცნიერულ რაოდენობას, ხოლო მეორე ნაწილი შეიცავს მრავალრიცხოვან კითხვათა წერილებს და ამ წერილებზე წიგნის ავტორთა მიერ გაცემულ პასუხებს. ეს წიგნი გადავწვლილი რომ მე თარმა, იმიტომ რომ ძალიან მდგომარეობა საქართველოში დემოკრატიული არის ჩული და იქნებ რამეს წარგიბოდა კითხვას. წიგნი თარმელია 1991 მაგრამ ფრანსამდე ვერ მოხერხა მისი დაბეჭდა. თუმცა მას შემდეგ უფრო მეტი და მნიშვნელოვანი წარმატებების თავისუფლების გადაღებაში გადაულახავს თავყოლება. დიახ. თან თუ არის ცნობილი ესა წელებისათვის ვინც ამოა საქმე გეოგრაფიაზე და ასეთ ამ წიგნის არსებობის შესახებ მეკითხებით ბატონო, თუ არის ცნობილი? ბატონო, თქვენ წიგნის არსებობის შესახებ გიკითხულობთ? აი, შესახებ გიკითხებით ბატონო. რა თუ არის ცნობილი ბატონო, მითხარით? თქვენ ძანებ თუ არის ცნობილიო, კითხვა რა, კარგით, მაშინ ასე ვთქვათ, კითხვა რა შემდგომარეობს თქვენი? კითხვა რომ ძალიან თუ მდგომარეობა თუ არის ცნობილი და თუ არის შესაძლებელი ეს იგი მოიზიონა გამოწეს. მე ვერ გამოვეცი. ხომ ესე იგი. კი ბატონო, კი ბატონო, არ ამგონია, კარგი დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით, არ ამგონია რომ თქვენ რამე შეხება ქონოდათ ამ წიგნის შესახებ, ხო, სამწუხაროდ არამ თუ რაღაც მოხერხდება და გამოცემა ჩვენი სტუმარი გახლავთ, მაშინ შევახსენებთ ეს რა ჩვენს რადიო მსმენელებს, კანისა და მეცნეულებათა ეროვნული ცენტრის ექიმი, დერმატოვენეროლოგი, ანდროლოგი, ფსიქოსექსოლოგი და წიგნების გამოცემასთან შეხება არ ამგონია და რა ხან არ გამოუწია ბატონო. არა, ეს სამწუხაროდ ხა მე ძალიან აქტიურად ვკითხულობ სხვადასხვანაირ ლიტერატურას, მაგრამ სამწუხაროდ ამ წიგნთან შეხება არ მქონდა. ხო, არა, ნუ სამედიცინო ლიტერატურას რომ წაიგე თამაში. არა, მარტო სამედიცინო ისედაც. კითხო მიყვარს, მაგრამ აი ეს წიგნი სამწუხაროდ არ შემხვედრია. კარგით. და მე ახლა ხო ჰერპესი გვინდოდა ერთ-ერთი სიტყვა გეთქვა, ხო? ძალიან გავრცელებული ესეც თავისი ფორმების მიხედვით. გავრცელებულია და ძალიან საშიში დაავადება. პირველ რიგში ესე იგი პრობლემატურია იმით, რომ მაგის განკურნება სრულად არ ხდება. ეს რჩება ორგანიზმში და პერიოდულად იჩენს თავს. ზირითადად ეს ხდება, როცა ორგანიზმის იმუნიტეტის დაქვეითების დროს. ეს იქნება ელემენტარულად კაცება შეიძლება ვთქვათ, უბიუბა. სეზონური რაღაც, ხო, კი ბატონო, გადატვირთული სამუშაო გრაფიკი და ასე შემდეგ. იმისი გარუჯვის მოყარულებს ბიზნესად საკმაოდ აქტუალურია, იმიტომ რომ ხანგრძლივად მზეზე ყოფნაც შეიძლება გამოიწვიოს მაგ დაავადების გამწვავება. ეს როცა საუბარია მარტივ ჰერპესზე, თუ ნებისმიერ ფორმაზე არის ჰერპე მარტივ ჰერპესზე, ხო, რომლის საყვარელი ადგილი არის ტუჩი,
ცუტუჭის ნაოჭი და ლოყა ხო აი ესეთი შემთხვევები და ეს არის პირველი ტიპის ჰერპესი. მეორე ტიპის ჰერპესი არის უშუალოდ ჰერპეს გენიტალის ანუ სასქესო ორგანოების ჰერპესი. ის ვითარდება სასქესო ორგანოებზე, მაგის გამოვლენა არის ბუშტუკოვანი გამონაყარი, წვა, ტკივილი. შემდეგ ეს ბუშტუკები სკდება, მაგის ადგილზე რჩება წყლული, რომელიც თანდათან შრება და მერე იფუშნება, მაგრამ როცა დაავადება არის გამოვლენის დროს დაავადება იწვევს საკმაოდ სერიოზულ დისკომფორტს. ძალიან აწუხებს ადამიანს. და ყოველი გამოვლენა უფრო და უფრო ყოველი გამოვლენა ახალი გამოვლენის დროს უფრო და უფრო ღრმად და საფუძვლიანად ჩნდება ორგანიზმში. ამიტომ ჰერპესის მკურნალობა არის ხანგრძლივი. აქ როგორც წესი კომბინირებული, ანუ ეს იქნება პერორალური ტაბლეტირებული პრეპარატები, ინექციები, ადგილობრივი მკურნალობა. ფორმას გააჩნია რა თქმა უნდა. გააჩნია, კი ბატონო, და დიაგნოზი უნდა დასვა საკაც სპეციალისტმა და მკურნალობაც უნდა დაინიშნოს. უბრალოდ ჩვენი გზავნილი ამ შემთხვევაში კიდევ ერთი გახლავთ ზაფხულთან დაკავშირებით. შესაძლებელია რომ იგივე მზის აბაზანებთან, სხვა აბაზანების გამო, სხვა ზეწასვლის გამო გამოვლინდეს ეს ხოლოფერი და უნდა. და ამიტომ ადამიანს თუ ადამიანმა იცის რომ მას აქვს სჭირს ეს დაავადება, როცა გაემგზავრება დასასვენებლად, ჯობია წაიღოს თან ჰერპეს საწინააღმდეგო პრეპარატები, იქონიოს ადგილს. რომ იქ დასვენება არ გადაიქცეს. დანჯოთ. ხო, შეიძლება ასეც ითქვას. კი ბატონო, კიდევ დავუშვათ რამის ხომ არ გამოყოფთ თქვენ, სანამ მეორე პროფესიას შევეხებოდე, საინტერესო რა. თუ რამე შეკითხები გაქვს? კარგი. კი ბატონო, მე კიდევ მინდა მაინც ყველაზე უფრო გავრცელებულ რითაც დავიწყეთ, ისევ ათაშანგს შევეხო და 1-2 რჩევა ჩვენს რადიო მსვენელებს და მე მინდა თქვენ ფსიქოთერაპიულ სამსახურსაც შევეხოთ. რჩევა, რა თქმა უნდა, რჩევა იქნება ის, რომ ისევ და ისევ თავის დაცვა. დიახ. თავის დაცვა და როგორ გითხრათ ახლა სპონტანური კავშირებისგან თავის შეკავება. კარგით, კი ბატონო. და მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსვენელებს ჩვენ ტელეფონის ნომრებს 240 91 92 240 92 92. ახლა კი თქვენი პროფესია ფსიქოთერაპევტი, ფსიქოსექსოლოგი. რას მოიცავს ესა და როგორ და მე ასე ვფიქრობ რომ ფსიქოთერაპიული უნარები ყველა დარგის ექიმს უნდა ჰქონდეს, დაწყებული კარდიოლოგი და დამთავრებული დავუშვათ იგივე კანისა და მეცნეულებების სპეციალისტით, მაგრამ აი ასეთი მე ვარ ერთი სპეციალისტი ყოლია დერმატოლოგებიც, ვენეროლოგებიც, მაგრამ პარალელურად რომ ფსიქოსექსოლოგები ყოფილიყვნენ, არა, თქვენ პირველი ხართ და ძალიან მაინტერესებს თქვენი ამ მიმართულებით მუშაობის გამოცდილება და რას გულისხმობთ მაინც ყველაზე უფრო აქტიურად ვისჭირდება და ხმარება. როგორც თქვენ ბძანეთ და ძალიან სწორი იყო, პრაქტიკულად ნებისმიერ ექიმს უნდა ჰქონდეს ფსიქოთერაპიული უნარი. იმიტომ რომ ეს საკმაოდ გამოთქმა ექიმს აქვს სამი იარაღი: სიტყვა, მცენარე და დანა. პირველი არის სიტყვა. და ამიტომ ექიმმა უნდა საუბრით პირველ რიგში მოუხსნას ადამიანს ეს დაძაბულობა, შეშფოთება. ადამიანი უნდა განიტვირთოს ექიმთან და შესაბამისად ფსიქოთერაპიული უნარი ექიმს უნდა გააჩნდეს. ეს მე მაინტერესებს და ძალიან დიდი ხნის მანძილზე და მე როცა უკვე დავიწყე მკურნალობა სქესობრივი გადამდები დაავადებებით დასნებულებო პაციენტებს, აგრეთვე აქტიურად ამ ანდროლოგიური პრაქტიკა რო დავიწყე, აქტიურად მკურნალობდი ერექციული დისფუნქციით დასნებულებო პაციენტებს. ერექციული დისფუნქცია, ანუ იგივე ადრეინთლობა, იგივე იმპოტენცია, ეგ ტერმინი უკვე დიდი ხანია მოღებულია მაგის ადგილზე, დაფუძნდა ეგ ტერმინი, ერექციული დისფუნქცია, და შესაბამისად აიც რა არის მაგ დროს გიწევს ფსიქოთერაპიული დახმარების გაწევა. იმიტომ რომ პაციენტი მოდის ზოგი კაფეოდ გამოხატული დეპრესიული ფონით, ზოგი პირიქით არის აჟიტირებული და მას უნდა გაუნეიტრალო პირველ რიგში ეს სიტუაცია და ამიტომ მაინტერესებდა ყოველთვის ფსიქოთერაპიული პრაქტიკის დაწყება. მე შევისწავლე, ახლაც ვსწავლობ, მე
ვარ აქტიურად ეგეთი მიმართულება არის გესტალტი ფსიქოთერაპიაში. მაგის შესწავლის პროცესში მიმყოფები ახლა, პლუს შევისწავლე NLP, ნეიროლინგვისტური პროგრამირება, ანუ საუბრი ზემოქმედება ადამიანის გონებაზე. ეგეც ფსიქოთერაპიის ნაწილია და აქტიურად ვიწყებ ახლა ჩემს პრაქტიკას ამ კუთხით. საუბრი ზემოქმედება ადამიანის გონებაზე, ძალიან დამაინტერესა აი ამან და აქამდე ახლა იწყებთ ზირთან, ახლა იწყებთ მუშაობას, თუ ქონიათ პრაქტიკაში დაუშვათ? ქონია რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა უფრო აქტიურად ვნერგავ მაგნიტუდს. კარგით, მაშინ ვთქვა თქვენ ბძანეთ, რომ ადრე იპოტენცია ერქვა ამას, ახლა ერექციული დისფუნქცია და ამას ეთეორი სიტყვით თქვა, თუ აი რა შეიძლება გამოიწვიოს და ჯერ თქვა რა მდგომარეობა ამხრივ. მე მქონია გადაცემაში ადრე ყოლია სპეციალისტები, რომლებიც საკმაოდ ისე მძიმე სურათს აღწერენ ამ მიმართულებით. თქვენი გამოცდილება, იმიტომ რომ ეს ძალიან გავრცელებული პრობლემაა და სამწუხაროდ ძალიან აქტუალური დღესდღეობით საქართველოშიც. ერექციული დისფუნქცია, ანუ ადრე იმპოტენცია, პროსტატა, ნუ იმპოტენცია მოღებული არაკორექტულობის გამო. მაგის განვითარების მიზეზები დღესდღეობით წამყვანი ითვლება ორგანული მიზეზები, ეს არის სხვადასხვა დაავადებები, როგორც ორგანული დაავადებები, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, ისქემიური დაავადება, მაგრამ ამასთან ერთად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგის განვითარებაში ფსიქოემოციურ დაძაბულობას და ფსიქოემოციურ ფონს. ეს არის ფსიქოგენური ერექციული დისფუნქცია, რამაც დღეს მიიღო ძალიან ხშირი ხასიათი. ნუ დღევანდელი საკმაოდ აქტიური ცხოვრების წესიდან გამომდინარე საკმაოდ მომატებული ნევროგენული ფაქტორები არის ჩვენ საზოგადოებაში, რამაც შესაბამისად იწვევს ერექციული დისფუნქციას. პლუს მოხმარება სხვადასხვა ნარკოტიკული საშუალებების, თუნდაც სუბუქი ნარკოტიკები. კი ბატონო. შეიძლება გამოიწვიოს. შესაძლებელია სუბუქი ნარკოტიკები. შესაძლებელია. თავიდან არა, თავიდან შეიძლება პირიქით გააქტიუროს ადამიანი, მაგრამ ხშირი და ხანგრძლივმა მოხმარებამ გამოიწვიოს. პირიქით მე უკვე ასეთი დისფუნქცია გამოიწვიოს. პლუს უამრავი მედიკამენტოზური საშუალებები შეიძლება გახდეს მაგის მიზეზი. ხო, მე რა შეიძლება ქრონიკული დაავადებების კურნალობა. მაგრამ ფსიქოსექსუალურია მაინტერესებს და იმიტომ რომ ახლა ეგ სფერო ორივეს კაცს შეიძლება გავხსნათ, ანუ ერექციული დისფუნქცია მამაკაცებში და ქალებშიც საკმაოდ ქალბატონებში საკმაოდ გავრცელებული არის სექსუალური პრობლემები, მათ შორის ორგაზმის პრობლემა, იმიტომ რომ დაახლოებით ძალიან ბევრ თითქმის 60% ქალბატონმა არის ის რა არის და ეს არ ამარტო ჩვენთან, ეს მე მგონი მსოფლიო სტატისტიკა ასეთ ხო? სტატისტიკა როგორ გითხრათ ახლა უფრო ცივილ, როგორ გითხრათ უფრო მაღალგანვითარებულ ქვეყნებში არ არის ესეთი პროცესი. მაღალგანვითარებულ ქვეყნებში ხარ, როგორ გითხრათ ხა ჩვენ არ მინდა ჩვენ ქვეყანაში ევროპა მივაყენო მაგითი, მაგრამ იქ სადაც სექსუალური კულტურა უფრო მაღალ დონეზეა, ნაკლებად არის ეს პრობლემა. თუმცა ხო, მაგრამ არის, არ არის ისე რომ არ იყოს ხო მართალია, შეიძლება ცოტა მეტი დაუშვათ ჩვენ და ჩვენი ტიპის ქვეყნებში, მაგრამ იქაც არის ნამდვილად. მე წამიკითხავ სამ მონაცემების შესახებ და თქვენ კიდევ თქვენი სპეციალობა და უფრო უკეთესად იცით, მაგრამ ჩვენი ქვეყანა გვაღელვებს ამ მიმართულებითაც და ამიტომ თქვენ ძანეთ რომ აი ქრონიკულად როცა ხდება ამათოიმ დაავადების გამო, ამათოიმ მედიკამენტის გამოყენება და სხვა გამოსავალი არ აქვს ადამიანს, იმიტომ რომ არის დაავადებები, თუ იწვევს აი ესეთ ერექციულ დისფუნქციას ესა თუ ის მედიკამენტი აუცილებელი გამოსაყენებელი, მას აქვს მინიშნება და მითითება რომ აი ამ ხრივ დაუშვათ გამახვილდეს ყურადღება და ასეთ როს დახმარება ყველა მედიკამენტოზურია თუ თქვენი აი ზუსტად ფსიქოემოციური ზემოქმედება. ედროვოთ ყველაფერი ტარდება, ედროვოთ ტარდება ფსიქოთერაპიული სეანსი. ერთდროულად კომბინირებულად არის ფსიქოთერაპიული სეანსი, მედიკამენტოზური დახმარება და საკმაოდ აქტიურად გამოვიყენებთ კიდე ფიზიოდახმარება, ფიზიოთერაპიას. დიახ, და რა იგულისხმება ფიზიოთერაპიაში? მაგ არის სპეციალური აპარატურა, რომელიც აპარატურული მეთოდების გამოყენება, ესე იგი ასეთ შემთხვევაში გამოიყენება ამ დაავადების კურნალობაში. კი.
კი ბატონო, და შედეგები კარგია. საკმაოდ მაღალი. და მომართვიანობა რომელ ასაკში უფრო მეტი გაქვთ ხოლმე ასეთ. ისიც რა არის, ადრე უფრო ხანდაზმული ასაკის პაციენტები მოგმართავდნენ, მაგრამ ეხლა თითქმის ყველანაირი ახალგაზრდა ასაკიდანაც და 18 წლიდანაც კი ეგ პრობლემა გახდა აქტუალური და მე მყავს 20-22 წლის პაციენტები, რომლებიც მომართავენ მათ პრობლემით. დიახ. და მათ უკან რადგას, აი ქრონიკული დაავადება არ იქნებათ წამოდამოკიდებულება თუ რამე სხვა პრობლემები? მათში წამყვანი არის ფსიქოემოციური ფონი. აჰა. დიახ. ფსიქოგენური ერექციული დისფუნქცია. კი, რა თქმა უნდა, ქრონიკულ დაავადებებსაც აქვს ადგილი. არა თანამარი ხოლმე თარა მედიკამენტოზური პრეპარატების მოხმარება, ნარკოტიკული საშუალებების მოხმარება, მაგრამ ფსიქოგენური ფონსაც ძალიან დიდი როლი გააჩნია ამ პრობლემის შემოქმედებისთვის. მე ასე შეიძლება დამჩა რომ გარდატეხის ასაკში ხდება ხშირად არასწორად განვითარება აი ამ მიმართულებისა და ჩამოყალიბა ფსიქოემოციური ფონი, როცა ბზანებთ ახალგაზრდა ასაკში, ალბათ ამ დროს დახმარება ახალგაზრდა ასაკში კიდე სხვა და გარდატეხის ასაკში, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან სწორად ბრძანეთ ახლა. გარდატეხის ასაკში ადამიანის ფსიქიკა არის უფრო ლაბილური, უფრო მგრძნობიარე და უფრო ტრავმატული და შესაბამისად მაგ დროს მაგ პრობლემის ჩამოყალიბება საკმაოდ ხშირია და ძალიან აქტუალურია. მაშინ აქ თქვენო და დაგეხმარონ პირველ რიგში მშობლები ალბათ, ხო? მათონა კონდეს აქტიური კომუნიკაციები. ეგეც ისიც რა არის? აი გამანათლებელი მშობა ამაშიც გამოიხატება, რომ მშობელს კონდეს იმის უნარი, უფრო მჭიდრო კავშირი კონდეს თავისუფლად და კონდეს იმის უნარი, რომ დაეხმაროს როგორ გითხრათ, გაიხსნა შვილი მშობელთან ზუსტად, ხო? აი ამ პრობლემა შეიძლება ვთქვათ აღზრდაში, სქესობრივ აღზრდაში, როგორ შეიძლება ხა დაეხმაროს, რომ ნორმალურად მიაწოდოს ინფორმაცია, აუხსნას რა არის, დაუშვათ რა არის სიტყვაზე პოლუცია, რა არის გოგონასა და ეწყება მენსტრუაცია, ნორმალურად აუხსნას, რომ ეს არაფერი საშიშროება არ არის, რომ ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური პრობლემა. და შობისგან მომზადებული ბავშვი ჯერ პირველ ეტაპებს გადაлахავს ოჯახში და მერე თუ რამე პრობლემა შეიქმნა, აუცილებელი არის სპეციალისტის ჩართვა მიმართულებით, რომ მთელი ცხოვრება არ ექცეს ადამიანს მძიმე გადასალახად პრობლემად. ის რა არის, როგორც წესი პუბერტატო ასაკში მიყენებული ტრავმა ადამიანს შეიძლება გამოყოს სიცოცხლის ბოლომდე და მრავალი დარღვევების, მათ შორის ფსიქოგენური დარღვევების მიზეზი გახდეს. დიახ, დიახ, ძალიან სერიოზული დარღვევის მიზეზი შეიძლება იქ აი ამ გარდატეხის პერიოდში იყოს, სათავე იყოს იმ პერიოდიდან. აქედან გამომდინარე თქვენ რჩევას და თქვენს რეკომენდაციას დღეს ჩვენს გადაცემაში ძალიან პრინციპული მნიშვნელობა აქვს და მე მეხარია რომ ასეთ სპეციალიზებულ კლინიკაში, როგორც არის კანისა და ვესნეურობათა ეროვნული ცენტრი, არის უკვე ასეთი დადასტურებულად სპეციალისტი, რომელსაც ქვია ფსიქოსექსოლოგი. თუ ყოლიათ ახალგაზრდა ბავშვები ახლა ამ ბოლო პერიოდში, თუ არა ჯერ თუ აწიელოდებით და უშოთ ბავშვები არა, თლა ბავშვები არა, მოზარდები და უშოთ ბავშვები, იცით რა, ფსიქოთერაპევტი რომელიც მუშაობს ბავშვ ეს არა მოზარდები, ხო, ბავშვი არა, ნუ აი გარდატეხს, ხო, ყოლიათ, ხო, და რა ესეთი სერიოზული პრობლემები, თუ ერთი ორი ვიზიტით შეიძლება ამისი თუ სხვა სიტუაცია არის, რომ როცა ერთი ორი ვიზიტით ერთი სეანსიც იქნება საკმარისი, არის როცა ჭირდება კუნალობის კურსი, მაგას ვერ ვიტყვი. დიახ. ფსიქოლოგიური ზემოქმედების თუ რაღაცა გასწავლეთ. თერაპიული კურსი, ფსიქოთერაპიული კურსი სხვადასხვა ნაირი ხანგრძლივობის, 5 დღიანი, 5 სეანსიანი ადრე. პირველი სეანსის, პირველი გასაუბრების შემდეგ ეგ უკვე ჩანს პაციენტს რა და როგორი კურნალობა დაჭირდა. მე ძალიან მეხარია რომ ამ მიმართულებით ჩვენთან ასეთი სამუშაოები ტარდება, კეთდება დაწესებულებებში, არის სხვა დაწესებულებებში ამას თქვენი დონის სპეციალისტი ამ ასეთი ფსიქოსექსოლოგიას გულისხმობ, ფსიქოთერაპია ფსიქოსექსოლოგიას გულისხმობ, იმიტომ რომ არაერთი ექიმისგან, სხვა პროფილის ექიმისგან გამიგია
რომ ბავშვებში ახალ მოზარდებში უბრალოდ ბავშვებში არა მოზარდებში გარდატეხის ასაკში განსაკუთრებით ყმაწვილებში ძალიან ბევრი პრობლემა არის და აი ამ დროს სწორი მიმართულების მიცემა მართლა შეიძლება 1 2 მაქსიმუმ 3 ვიზიტმა ძალიან დიდ სამომავლოდ დიდ ნეგატიურ მოვლენებს ხანდახან ერთი ვიზიტი სრულად საკმარისია. ერთი ვიზიტი სრულად საკმარისია. ისე რომ ჩვენ მშობლებს ბებიებს ავოს ვინც გვისმენენ დურჩებთ რომ თუ კი რამე შეამჩნი. გაი მისცენ საშუალება რომ ახალგაზრდები გაიხსნენ მათთან, მამები განსაკუთრებით რთულ ყმაწვილებს ესაუბარი და მე გამოიყენონ ექიმის დახმარება. კარგი. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლობ და მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს რომ კანისა და მეცნიერულებათა ეროვნული ცენტრის ექიმი დერმატოლოგი ვენეროლოგი ანდროლოგი, ფსიქოთერაპევტი, ფსიქოსექსოლოგი ბატონი იოსებ შურღაია იყო სტომარი. დიდი მადლობა თქვენ ბატონო იოსებ და კიდევ ერთი ძირფას რადიო მსმენელებო ზაფხული წინარის ახალგაზრდებო დაიცავით თავი რომ დაავადებებისგან თავი ავიდოთ. ყველაზე მთავარი ეგ არის და თუ მაინც დადგება როგორ მოიქცეთ ბატონოსო მიმართან სპეციალისტ. ისინი თქვენ ყველა მიმართულები დაგეხმარებიან. ეს არის ფსიქოთერაპიული მიმართულება თუ მედიკამენტოზური მკურნალობა თუ როგორც თქვენ ბძანეთ სხვადასხვა ფიზიოთერაპიული საშუალებების კომბინირებული. დღეს გემშვიდობები ძვირფას რადიო მსმენელებო. დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და ზარებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. კარგად ზარდებოდეთ. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.